BMG ეს მილიარდნახევრიანი დავალიანება უნოლდება ჩვენს მოქალაქეებს. ხაზგასმით აღსანიშნავია, რომ ამ კატეგორიაში შედის თითქმის 150,000 სოციალურად დაუცველი და ათეულობით 1000 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ჩვენი მოქალაქე. მიმდინარეობს მუშაობა მოვალეთა რეესტრის ბაზებზე. ვალების განულების პროცესი დაიწყება 15 დეკემბერს და 31 დეკემბერს დასრულდება. ასე დაიწყო გუშინდელი საქმიანი დღე საქმიანი დილის დასრულებიდან ზუსტად 5 წუთში. პრემიერ-მინისტრმა გვამცნო, რომ ვალების ჩამოწერა 15 დეკემბრიდან მოხდება. ამისთვის მადლობა ფონდ ქართულსაც გადაუხადა. ვის ჩამოეწერება ვალები? ეს ცოტა მოგვიანებით და მაინც მალევე ფინანსთა მინისტრმა განგვიმარტა. 3 დეკემბრის ვიმდრო 3 მე მგონი პირველი სამუშაო დღეა დეკემბრის. უკვე იქნება ვებ გვერდი სპეციალური ამისთვის, სადაც თითოეულ ადამიანს შეიძლება შევიდეს, შეიყვანოს თავისი მონაცემი და ნახოს ეს მას შეეხო თუ არა. აქ პირადი მონაცემი დაცული იქნება, დეტალები არ გამოვა, უბრალოდ ნახავს წითელ ან მწვანე ნიშნულს, ანუ მას შეეხო თუ არა. მერე დასაზუსტებლად უკვე იმ საფინანსო ინსტიტუტს მიმართავს, ვისგანაც ქონდა ეს ესხი აღებული. შესაბამისად ეს მე მგონი არაუგვიანეს 3 დეკემბრის იქნება, თუმცა თვითონ ჩამოწერა და ეს ტრანზაქცია განხორციელდება 15 დეკემბრიდან წლის ბოლომდე. ანუ ვიდრე 3 დეკემბერი მოვა, ვიდრე არჩევნების მეორე ტური ჩატარდება, ეს გეგმა სისრულეში ვერაფრით აღმოჩნდება მოყვანილი. ფინანსთა მინისტრმა განმარტა, რომ ქართულ უბრალოდ ყიდულობს ესხებს და ამასთან დაკავშირებით მემორანდუმიც გაფორმებულია. თუმცა იმის გამო, რომ საარჩევნო კანონმდებლობა არ დაირღვა, საფასურის გადახდა ფონდის მხრიდან არჩევნების მეორე ტურის შედეგების შემდეგ დაიწყება. ბევრი თემა იყო, ძალიან ბევრი მსჯელობა და კამათი ამაზე. ბევრი საინტერესო კომენტარი შევაგროვეთ და მათ ნაწილს BMG-ს ვებგვერდზე ჩვენი მკითხველი გაეცნობოდა კიდეც. არც საქმიანი დილის მაყურებელს დავტოვებთ ინფორმაციულ ვაკუუმში, თათია ჩაფიჯადი ცოტა მოგვიანებით შემოგვიერთდება მხარეთა კომენტარებით და შეფასებებით. ამასობაში კი Forbes-ი დაინტერესდა თუ რომელ ბანკს აქვს ყველაზე მეტი უმოქმედო სესხი და რა წილი უკავია მათ მთლიან სესხებში. ეროვნული ბანკის ბოლო მონაცემებით სექტემბერში ვადაგადაცილებული სესხები 90 და მეტი დღით გადაცილებული სესხები არის აქ ნაგულისხმები 6,700,000 ლარით არის შემცირებული და 317,600,000 ლარს გაუტოლდა. მათი წილი კომერციული ბანკების საკრედიტო პორტფელში 1,6% იყო. ვადაგადაცილებული სესხების 52% დაახლოებით, უფრო ზუსტად 51,9% კი ეროვნული ვალუტით არის დენომინირებული. მთლიან სესხებში უმოქმედო სესხების წილი ყველაზე დიდი სწორედ ბანკი ქართულ შემთხვევაში ფიქსირდება. ყველაზე მცირე მოცულობით კი პაშა ბანკს აქვს ასეთი სესხი დაფიქსირებული. მოკლედ გადავხედოთ დღევანდელ მონაცემებს და რიცხვებს, თუმცა აქვე განმარტებისთვის აღნიშნავ, რომ ის პროგრამა, რომელიც გუშინ მოვისმენთ, არ ეხება მხოლოდ ბანკებს, ის ყველა საფინანსო ინსტიტუტს შეეხება. მოკლედ, საქართველოს ბანკში მთლიანი სესხების მოცულობა არის 8,234,305,141 ლარი. უმოქმედო სესხების წილი, როგორც გრაფიკაზეც ხედავთ, არის თითქმის 5%, 4,9%. TBC ბანკის შემთხვევაში, სადაც 9,5 მილიარდი ლარი არის მთლიანი სესხების მოცულობა, უმოქმედო სესხების წილი 3,19%-ია. ქართულ შემთხვევაში სესხები სულ 815,151,220 ლარია და როგორც გითხარით, აქ ყველაზე დიდი არის უმოქმედო სესხების მოცულობა 35,2%. ბაზის ბანკის შემთხვევაში მთლიანი სესხები 821,716,240 ლარია. უმოქმედო სესხების წილი კი 4,36% შეადგენს. ლიბერთის შემთხვევაში, სადაც მთლიანი სესხები ჯამურად მილიარდ ლარს აჭარბებს, უმოქმედო სესხების წილი არის 10,7%. პროკრედიტის შემთხვევაში, აქაც მილიარდზე მეტი არის სესხების მთლიანი მოცულობა, უმოქმედო სესხების წილი 3%-ია. VTB ბანკის შემთხვევაში, მილიარდ 81,347,929 ლარი არის მთლიანი სესხების მოცულობა და უმოქმედო სესხების წილი ამ ნაწილში არის 5,47%. Silk Road ბანკის შემთხვევაში, სადაც სესხები არც
ისე დიდი რაოდენობით არის 17,699,447 ლარი. უმოქმედო სესხების წილი თითქმის 17%-ია, უფრო ზუსტად 16,95%. კრედო ბანკის შემთხვევაში სესხები ჯამურად შეადგენს 644,492,861 ლარს. აქედან უმოქმედო სესხები მხოლოდ 1,39%-ია. ფინკას შემთხვევაში სესხების ჯამური ოდენობა 228 მილიონს აღემატება, უფრო ზუსტად 228,788,932 ლარია და აქედან უმოქმედო სესხების წილი 4,1%-ია. ხალიფ ბანკის შემთხვევაში 325,226,554 ლარია. მთლიანი სესხების ჯამური რაოდენობა ლარებში და მთლიანი სესხების 5,91% არის ეგრეთ წოდებული უმოქმედო სესხების წილი. იშ ბანკის შემთხვევაში მთლიანი საკრედიტო პორტფელი არის 142 მილიონზე ცოტათი მეტი და უმოქმედო სესხების წილი 3,52%-ია. კიდევ ერთი, ეს ტერა ბანკი არის, აქ სესხების ჯამური მოცულობა არის 662,113,964 ლარი და 8,36% არის უმოქმედო სესხების წილი მთლიან პორტფელში. პაშა ბანკის შემთხვევაში, სადაც 159 მილიონამდე არის დაახლოებით 150 მილიონიც მთლიანი სესხების მოცულობა ლარებში, უმოქმედო სესხების წილი ყველაზე ცოტა 4,1%-ია. ზირად ბანკის შემთხვევაში, სადაც 22,863,568 ლარი არის მთლიანი სესხები, უმოქმედო სესხების წილი იკავებს 3,87%. ეს მხოლოდ ბანკების მონაცემებია და ეროვნულ ბანკზე დაყრდნობით გაკეთებული ანალიზი Forbes-ისგან, თუმცა სხვა საფინანსო ინსტიტუტებთან დაკავშირებით ასეთი დეტალური ინფორმაცია არ გვაქვს. ვნახოთ მას შემდეგ, რაც ეს ინფორმაცია უკვე დამუშავდება, როგორც ფინანსთა მინისტრმა თქვა და აღნიშნა, რომ 3 დეკემბრიდან ხელმისაწვდომი იქნება ინდივიდუალურად ყველა სესხთან დაკავშირებით მოძიება შეეხება თუ არა პროგრამა, რომელიც უშინ ჯერ პრემიერმა დაანონსა, მოგვიანებით კი მთავრობის სხვადასხვა წევრებმა განმარტეს, მოკლედ გვეცოდინება რამდენიმე დღეში. და ვიდრე ზაზა შემოგვე ერთდება, როგორც ვიცით, ამ ფეხბურთის თემით შეავსებს ეთერს ჩვენი პარტნიორებისაგან მოწოდებული სიუჟეტი უნდა შემოგთავაზოთ. ამ ორი დღის ხმაურიან თემას არაჩვეულებრივად დაემთხვა და შანს ვერაფრით გამოვტოვებდი. მოკლედ, ამერიკის ხმა მოგიყვებათ, რა მნიშვნელობა აქვს ამერიკაში საკრედიტო ისტორიას, როგორ ანგარიშდება საკრედიტო რეიტინგი და რა გავლენა აქვს მის მაჩვენებელს ადამიანის ყოველდღიურ ცხოვრებაზე. მაგალითად, თუ ამერიკაში ცხოვრობდა თქვენი საკრედიტო რეიტინგი დაბალია, ამას შესაძლოა ცუდი გავლენა იქონიოს დამსაქმებელთან თქვენს ურთიერთობაზეც კი. როგორ ანგარიშდება საკრედიტო ქულები და როგორ მუშაობს ამ მხრივ ამერიკული საბანკო სისტემა საკრედიტო ისტორიის თავისებურებებზე ამერიკის ხმა Bank of China-ს ნიუ-იორკის ფილიალის ქართულ თანამშრომელზე საუბრა. თუ თქვენ არ გაქვთ საკმარისი ნაღდი ფული და გსურთ შეიძინოთ სახლი, მანქანა, ძვირადღირებული ტექნიკა ან სხვა რამ, ამისათვის თქვენ დაგჭირდებათ საფინანსო დაწესებულებებთან ურთიერთობა და საკრედიტო ისტორია. ამერიკის შეერთებულ შტატებში აღნიშნული ქულა განსაზღვრავს თქვენი ცხოვრების ხარისხს. გარდა იმისა, რომ ქულა განსაზღვრავს კრედიტის ოდენობას და პროცენტს, ასევე საკრედიტო მაჩვენებელმა შესაძლოა განსაზღვროს თქვენი ურთიერთობა დამსაქმებელთან, ან მაგალითად შეძლებთ თუ არა იქირაოთ სახლი, თუნდაც ოთახი. ისტორიის შექმნას კი თქვენივე თანხით იწყებთ. ძალიან ნაბიჯ ხდება რა ეს აი ბანკირების და თქვა დაკვირვების შედეგია თითოეული კლიენტი მათი. ცესხს გაძლევს ბანკი მცირე რაოდენობით და იგივე რაოდენობისას გიყინავს თანხას შენდებით ანგარიშზე, რომ იმ შემთხვევაში თუ დაარღვევ თქვა აღარ გადაიხდენს, მას ეს უკვე აქვს დაზღვრეული თვითონ შენივე ფულით. როცა ნუ დააფიქსირებ თქვა რა სახის ტრანზაქციებს ახორციელებ თუ საეჭვო არაფერია, ბანკს არ ატყუებ, რაც უთხარი თქვა ეს არის ანუ ყველაფერი წესრიგშია, უკვე ხდები მატარებელი პოზიტიური კრედიტ სკორის. იმის გარდა რომ თქვენ საკრედიტო ისტორიას შექმნით აუცილებელია იცოდეთ როგორ მოახერხოთ მისი შენარჩუნება. გამომდინარე იქიდან რომ თქვენი საკრედიტო ქულა ყოველთვიურად ანგარიშდება. ქულა კი 300-დან 850-ის ფარგლებში მერყეობს, სადაც 300 ყველაზე ცუდია. კარგი მაჩვენებელი კი 720 ქულიდან იწყება. თვითონ ბანკი ძალიან თანამშრომლობს კლიენტთან და არის უბრალოდ პირველივე გადაცილებაზე რაც არის რეკავენ. და გეკითხებიან რომ აი დაგავიწყლა, გადახდა თუ რა მოხდა. მაგრამ ეს ხა ერთჯერადი აქტი თუ არის ის
ის არაფერს არ უშლის ხას, არ დააზიანებს დიდად რა კრედიტ სკორს. შეიძლება თავისი დისკრეციული უფლებით შეუმციროს რა $10,000 ბარათი შეიძლება ჩამოიყვანოს 5,000 და გატყობინებს რომ იცით რა არის აი ჩემი იმსჩელეთ და გადავწყვიტეთ და რაღაცა. კრედიტ სკორი დგება კრედიტ რეპორტის საფუძველზე. კრედიტ რეპორტი ეს არის რეპორტი, დოკუმენტი, რომელიც მოიცავს ინფორმაციას თქვენი ფინანსური ცხოვრების შესახებ ბევრი ასპექტები აი ამერიკაში კრედიტ ქულებს ბევრი სხვადასხვა კომპანია ითვლის და აჯამებს. მათ მაჩვენებელში სხვაობა დიდი არ არის, რადგან კომპანიები ერთი ფორმულით ანგარიშობენ. ზოგიერთი კომპანიის მომსახურება კლიენტისთვის ფასიანია. თქვენს ქულას განსაზღვრავს 5 ძირითადი ფაქტორი. მათგან ყველაზე მნიშვნელოვანი დროული გადახდებია. შემდეგ ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, თუ რამდენი გაქვთ გახარჯული საკრედიტო თანხიდან. ასევე კრედიტის ისტორიის ხანგრძლივობა, რა ტიპის და რამდენი ფინანსური ვალდებულება გაქვთ. ერთ-ერთი კომპანია TransUnionია, რომელსაც რამდენიმე ძირითადი საფინანსო ორგანიზაცია იყენებს. 2017 წლის მონაცემებით საკრედიტო რეიტინგები ასეა გადანაწილებული. საუკეთესო მაჩვენებელი, რომელიც 800-დან 850 ქულის ფარგლებში მერყეობს, მხოლოდ მომხმარებელთა 19%-ს აქვს. ყველაზე ცუდი მაჩვენებელი კი 16%-ს. ამერიკულმა ორგანიზაცია ბანკრეიტმა კი ბაზარი შეისწავლა და დაადგინა, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში ყველაზე მეტ აქტივს Chase ბანკი ფლობს. მისი აქტივები $2.5 ტრილიონ მეტი ღირებულებისაა. შემდეგ ადგილს Bank of America იკავებს. მესამე ადგილზე Wells Fargo-ა. საქართველოს ცოტა განსხვავებული სისტემა, თუმცა ქართულ კრედიტ ინფოსთან დაკავშირებით მეტი ინფორმაცია გადაცემის ბოლოსკენ გვეცოდინება, როდესაც მისი ხელმძღვანელი გვესტუმრება და რა თქმა უნდა ველოდებით თათია ჩაფიჩაძის მიერ მოძიებულ მთელ კომენტარებსაც და პოზიციებსაც, რომელიც გუშინ ყველაზე აქტუალურ თემასთან დაკავშირებით საქმიან დილის ეთერშიც გაიშლება. ეროვნული ნაკრების თემაზე უნდა გადავიდეთ. ბოლო პერიოდის წარმატებებმა ქართული ფეხბურთის მიმართ ინტერესი კიდევ უფრო გამოაღვიძა და Forbes Georgia's ბოლო ნომერში ამ თემაზეც რა თქმა უნდა Forbes-ულად ერთდროულად რამდენიმე გვერდი დაუთმეთ. თემის ავანგარდში ზაზა იყო, რომელიც ჯერ მე და ახლა უკვე Forbes-ის მკითხველს არწმუნებს, რომ ჯგუფურ ეტაპზე პირველი ადგილის დაკავება და ევროპის ჩემპიონატზე გასვლის პერსპექტივა პირველ რიგში ციფრებზე აისახება და საქართველოს ნაკრებს ამ ეტაპისათვის 1,5 მილიონი евро აქვს გამომუშავებული, რაც ბოლო წლების ისტორიაში სარეკორდო ნიშნულს წარმოადგენს. ზაზა, დილამშვიდობის, ვიდრე Forbes-ის მასალებს გავაცნობეთ. ჩვენს მაყურებელს უნდა მოგილოცო გუშინდელი გამარჯვება ყაზახეთთან. მადლობა, ანა, მეც მივულოცავ პირველ რიგში გულშემატკივრებს ასე ნანატრ გამარჯვებას და აქვე დავსდენ, რომ ეს ინფორმაცია დაახლოებით 3 კვირის წინანდელია და აქედან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს 1,5 მილიონი გაიზრდებოდა სავარაუდოდ, იმიტომ რომ ერთი მოგება დაემატა უკვე და ერთი წრე. ახლა კი უშუალოდ საკითხზე რომ გადავიდეთ, ეროვნულმა ნაკრებმა მართლაც მნიშვნელოვანი რაოდენობის თანხა გამოიმუშავა თავისი ბოლოდროინდელი წარმატებების კვალ და კვალ, თუმცა ეს ერთადერთი მონაცემი არ არის, რასაც Forbes-ის მკითხველები ნოემბრის ნომერში ნახავდნენ. ქართულ ფეხბურთზე რა თქმა უნდა, Forbes-ი უკვე 3 წელია, რაც ქართული ფეხბურთელების სატრანსფერო ღირებულებების თვალს ადევნებს და მკითხველს განახლებულ მონაცემებს მუდმივად თავაზობს, სწორედ ამიტომ მეც ამ საკითხით დავიწყებ საუბარს. მას ასე ყველაზე ძვირადღირებული ქართული ფეხბურთელების ჩამონათვალი შემდეგნაირად გამოიყურება. პირველ ადგილზე უკვე ტრადიციულად საბა კვირკველია, მოსკოვის ლოკომოტივისა და საქართველოს ნაკრების ერთ-ერთი ლიდერი. იგი უკვე დიდი ხანია, რაც ამ პოზიციებზე დგას და ართმობს. მისი მიმდინარე ღირებულება 8 მილიონ ევროს შეადგენს. აი მეორე ადგილზე კი გიორგი ჩაკვეტაძე აღმოჩნდა, ჩვენ მასზე ცალკეც ვისაუბრებთ, ახლა კი მშრალად გეტყვით, რომ დღეისთვის თინეიჯერი ფეხბურთელის ფასი 5 მილიონი ევროა. გიორგი ქვილთაია მესამე ადგილზე, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ გადაბარგდა ბელგიაში და ჩაკვეტაძის გუნდელი გახდა. ტრამვის მიღებამდე არსებული პროგრესი არ გამოეპარა სპეციალისტებს და ამიტომ მისი ფასი დღეისთვის 3 მილიონი ევროა. მეოთხე და მეხუთე ადგილებზე დათო ხოჭოლავა და ვაკო ყაზაიშვილი არიან, ორივე მათგანი 2,5 მილიონ ევროდ ფასობს. შემდეგ ორ ადგილს კი მე-6 და მე-7 პოზიციას, ანუ ჯანო ანანიძე და გურამ კაშია იკავებენ. მოსკოვის სპარტაკში მოთამაშე ანანიძეს ტრამვა უკვე დიდი ხანია აწუხებს, ხოლო გურამ კაშიას კარიერა როგორც მოედანზე, ასევე მოედნის მიღმა ჩვენივრად ვითარდება, ამიტომ მისი მაღალი პოზიციებიც უბრალოდ არ არის უცნაური არავისთვის მიუხედავად ამერიკის შეერთებულ შტატებში გადაბარგებისა. აი კაშიას კი უკვე ვაკო გვილია მოსდევს საქართველოს ნაკრებისა და შვეიცარიის ლუცერნის მოთამაშე, რომლის ფასიც 1,200,000 евро არის. ასევე მის კვალდაკვალ ოთო კაკაბაძეც შეგვიძლია ვნახოთ მე-9 ადგილზე, რომელიც ლუცერნის ფეხბურთელია და მან გასულ წელს ესპანეთში ბრწყინვალე სეზონი ჩაატარა და თავისი სატრანსფერო ღირებულებას 1 მილიონ ევრომდე აწია. და ბოლოს, რა თქმა უნდა, ნაკრების კაპიტანი ჯაბა კანკავა დაასრულებს ათეულს. საქართველოს ნაკრების კაპიტანმა ჩინებულ ფორმაში იმყოფება და მისი ბოლომდროინდელი გატანილი გოლების სილამაზით ან ჩაჭრებით თუ იმშელებთ 1 მილიონი евро შეიძლება ცოტაც კი იყოს შესაფასებლად. აი ეს გახდათ 10 ყველაზე ძვირადღირებული ქართული ფეხბურთელის ჩამონათვალი. ჯამში კი გეტყვით, რომ საქართველოს ნაკრების ფეხბურთელების ჯამური ღირებულება 36 მილიონ ევროს აღემატება.
ასევე Forbes-ს არ გამოეპარა საქართველოს ნაკრების ყველაზე ძვირადღირებული 11 ფეხბურთელის შემადგენლობა, ასე ვთქვათ, ფურცელზე, რომელი ფეხბურთელები არიან ყველაზე ძვირადღირებული პირველ 11-ზე არის ამ შემთხვევაში საუბარი და ცხადია ეს ნაწილიც მიმოიხილა, მაშასე როდესაც პირველი 11-ის სატრანსფერო ღირებულებებზე გვაქვს ლაპარაკი და ამ ნიშნით შედგენილ გუნდზე ვსაუბრობთ, უნდა დავიწყოთ გიორგი ლორიათი, რომელიც კარში იქნება, რა თქმა უნდა, მცველები ჯიმი ტაბიძე, საბა კვირკველია, დათო ხოჭოლავა და უთო კაკაბაძე არიან. ნახევარდაცვაში გვილიასა და კანკავას წყვილი გვეყოლებოდა, ხოლო შემტევებად გიორგი ჩაკვეტაძე, ჯანო ანანიძე, ვაკო ყაზაიშვილი და გიორგი ხვილთაია მოგვივლინებოდნენ. პრინციპში თუ კი ვინმეს ტრავმა არ უწუხებს, სწორედ ამ შემადგენლობას ხედავთ ხოლმე ერთეული კორექტირებების გამოკლებით. ბევრი სხვა გამოცემისგან განსხვავებით, Forbes-ი ქართულ ფეხბურთზე საუბრისას ყურადღებას მხოლოდ ლეგიონერებს არ უთმობს და ეროვნულ ჩემპიონატითაც ინტერესდება. სწორედ ამიტომ ახლა ეროვნულ ლიგაში მოასპარეზზე 5 ყველაზე ძვირადღირებულ მოთამაშეზე და მათ ღირებულებებზე გავამახვილებთ ყურადღებას. პირველ ადგილზე ბრაზილიელი ლეონარდო რიბეიროა, რომელიც გორის დილაში ასპარეზობს და ძალიან კარგი სეზონი აქვს. მისი ფასი ახლა 600,000 ევროა. კიდევ ერთი ბრაზილიელი ვაგნერ გონსალვესია, ამჯერად მეორე ადგილზე. იგი საფეხბურთო კლუბ საბურთალოსთვის ირჯება. მისი ღირებულებაც 600,000 ევროს შეადგენს და მეორე ადგილიც პირობითად აქვს მინიჭებული. საბურთალოს გულშემატკივრებისთვის ის ალბათ პირველ ადგილზე იქნებოდა ამ სიაში. თბილისის დინამოსა და კერძოდ ლევან ხარაბაძის დრო დადგა. მესამე ადგილოსანი ბაზარზე 550,000 ევროს ფასობს და იგი ყველაზე ძვირადღირებული ქართველი მოთამაშე არის, რომელიც ეროვნულ ლიგაში ასპარეზობს. მეოთხე ადგილზე გიორგი ქიმაძეა, იგი ხარებაძეს 50,000 ევროთი ჩამორჩება და 9,5 ევროდ არის შეფასებული. აი ხუთეულს კი ჩიხურას ფეხბურთელი ირაკლი ბუღრიძე ასრულებს, იმერული კლუბის ლიდერი დღეისთვის 450,000 ევროთ დაფასდა. და ბოლოს ყველაზე კარგი ამბავი მოვიდოვე და ყველაზე ცხელი ამბის ავტორი გიორგი ჩაკვეტაძეზე მიმოხილვა უნდა გაგვეკვეთებინა მას მერე რაც მით უმეტეს გუშინ მისი ბრწყინვალე გოლებით გოლით დავამარცხეთ ყაზახეთი. მასზე პრესაში ძალიან ბევრი იწერებოდა, უკვე არაერთი მსოფლიო ფეხბურთის გრანდის სახელიც ნახეთ ჩვენ მის ირგვლივ. სწორედ ამიტომ ურიგო არ იქნება თუ კი სხვადასხვა სტატისტიკურ მონაცემებს გადავხედავთ. ჩაკვეტაძეს საბაზრო ღირებულება ბოლო პერიოდში შემდეგნაირად იცვლებოდა. 2017 წლის 5 აპრილს იგი 300,000 евро ღირდა მხოლოდ, აი უკვე 1 აგვისტოს კი 500,000 евро. ამავე წლის 20 ოქტომბერს გიორგის ფასი 1,200,000 იყო, ხოლო 2018 წლის 30 მარტისთვის იგი უკვე 3,000,000 ევროთ იყო შეფასებული. უკანასკნელად კი მისი ღირებულება 11 სექტემბერს განახლდა და სარეკორდო ნიშნულს 5,000,000 ევროს გაუტოლდა. შეგახსენეთ, რომ 18 წლის გიორგი ჩაკვეტაძე საკუთარ კლუბში გენჩი მეორე ადგილზეა საბაზრო ღირებულებით, მთლიანად ბელგიის ჩემპიონატის მასშტაბით კი მე-15 ადგილზე იმყოფება. უფრო დაწვრილებითი სტატისტიკაც შეგვიძლია მოვიყვანოთ და ვთქვათ, რომ გიორგი ჩაკვეტაძე 1999 წელს დაბადებულ ფეხბურთელთა შორის 23 ადგილს იკავებს საბაზრო ღირებულების მიხედვით. კიდევ უფრო გლობალურად თუ შევხედავთ, ნახავთ, რომ მსოფლიოს ყველაზე ძვირადღირებულ შემტევ ნახევარმცველებს შორის და აქ უკვე ასაკი აღარ არის ფილტრი, აზარით დაწყებული, რობენით დამთავრებული ყველა შედის ამ სიაში 102 ადგილზეა. და ეს მხოლოდ სტარტია, თანაც შესასრული, თუმცა ვიმედოვნოთ, რომ ჩაკვეტაძე სულ მალე კიდევ უფრო მაღალ ადგილებზე გადავა და წესით ეს ასეც უნდა იყოს და რა თქმა უნდა ამას ტელემაყურებლებს არც ჩვენ გამოვაპარებთ. ჩემი დილის საფეხბურთო მიმოხილვაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ამით დასრულებულია და თუ ვინმე სრული მონაცემების გაცნობას სურს, მაშინ Forbes-ის ნოემბრის ყიდვისკენ მოუწოდებ არინანებს, რა თქმა უნდა და აქვე აღნიშნავ, რომ ეს ინფორმაცია გერმანული სააგენტოს ტრანსფერ მარკეტის მონაცემებზე დაყრდნობით არის შედგენილი. მოკლედ აი ეს გახლავთ დილის საფეხბურთო ალმანახი. თქვა გუშინ ყაზახეთთან გამარჯვების შემდეგ მიმოხილვა, რომელიც Forbes-ისგან გავიზიარეთ საქმიანი დილის მაყურებლობისათვის.